ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატი ინგა გრიგოლია თანაგუნდელებთან ერთად გლდანის მოსახლეობას შეხვდა. ამომრჩეველთა შეხვედრა ახმეტელის თეატრში გაიმართა. ინგა გრიგოლიამ, ლევან ვეფხვაძემ, გიორგი ახვლედიანმა და მაგდა ანიკაშვილმა გლდანელებს სიტყვით მიმართეს და ქრისტიან-დემოკრატების საარჩევნო პროგრამა გააცნეს. ინგა გრიგოლიამ სიტყვით გამოსვლისას გლდანელებს მისი პირადი ტელეფონის ნომერიც გამოუცხადა, რათა ამომრჩეველებმა მასთან ნებისმიერ თემაზე პირადად შეძლონ დაკავშირება. როგორც წესი ასე ხდება ხოლმე. მოდიან ამომრჩეველთან, პირდებიან, მერე კი არავის აღარ ახსოვს ხალხი. მე მინდა რომ ვიყო ამომრჩეველთან ისეთივე ურთიერთობაში, როგორიც ვიყავი წლების განმავლობაში, როცა ვამბობდი თეთრზე თეთრს და შავზე შავს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ძალიან სამართლიანი ადამიანი, რასაც ამბობს, მე მაქვს იმედი, რომ ეს გაამართლებს მის დანაპირებს.